მე თქვენ გეტყვით მოგიყვებით ერთ ისტორიას. ქაშვეთის ეკლესიასთან ცხოვრობთ, ჩემები ცხოვრობენ იქ და დაიწყო ეს ომი. ეს რაღაც არ ვიცი რა, საშინელება, ტრიალება. აქეთ ზის სნაიპერი, იქ ზის სნაიპერი, ეს რო დაიწყო ომი, რასაკვირველია, მეზობლები გაიხსნა და ჩვენ წავედით დედას სახლში პეკინზე, გადმოვიყვანეთ და მაგრამ ახლა სახლის მიტოვებას თუნდაც უპატრონოს არ მინდოდა. ხო და მე და ჩემი ძმა არის ეს ჯორჯაძის ქუჩა და ეს ჯორჯაძის ქუჩა არის, რა ვიცი, 250 მეტრი. და მე არ დამავიწყდება ის საშინელება, რაც იქ მოგვიწყეს მოკლედ. და ქვედა კოლმეურნეობის მოედნიდან ამოვედით და დავიწყეთ ამოსვლა სახლისკენ. მე ეგეთი შიში ცხოვრებაში არ მიგზნია. ზუსტად 2 საათი და 20 წუთი ამოვდიოდით. იმიტომ რომ იჯდა სნაიპერი. აი ქაშვეთის მხრიდან იყო, საიდან იყო ვერ ხვდებოდით და როგორც კი ნაბიჯებს დგავდით, კიდევ კაი სადარბაზოება იყო, შევარდებოდით ხოლმე ამასთან, ისროდნენ იქიდან. და მე ეგეთი საშინელება არ მინახია, როდესაც გავიხედე ამ 2 საათნახევრის მერე ძლივს ამოვედი, აი ძლივს ამოვედი და მიცვალებულები ვინ იყო არის, რომელი მხარე იყო არის, მაგრამ აი ესე აქა, აი ესე ეყარა ალექსანდროვის ბაღში. ეს იყო რაღაც საშინელება. ეს იყო აი ენით აუწერელი ტკივილი, რომელიც განვიცადა ვიცახდი ღმერთო, აი ეს ხო ქართველია, კაცო, რანაირად უნდა მოკლათ ერთმანეთს ძმები, ერთმანეთს ესვრით, როგორ შეიძლება ეგეთი რამე. და მერე მოკლედ ხო და რო შევედით სახლში, ესე იგი ცარიელი ეზო და ეს ეზო რომელიც იყო ხალხით სავსე, მუდამ ყოველთვის. და ეს გამოცარიელებული ეზო, ჩამქრალი ფანჯრები, ეს იყო ისეთი დამთრგუნავი, რომ ყველა ხალხი შემძვრალი სადღაცას, ზოგი გაქცეული, ზოგი აი მე ვერ აგიწერ თქვენ და აი ეს მიცვალებულები რომ და ეს ვეღარ გამოვედით იქიდან და რამდენიმე დღე აი ამ იმაში ვიყავით და რო უყურებდი ამ უპატრონო მიცვალებულებს და სადღაცას იყო გამსკდარი მილი. ეს იყო რაიმე არ ვიცი რომ ახსენდება. და ეს წყალი მოდის თლიშინით ამ ქუჩაზე, ქუჩა ცარიელი, ეს მიცვალებულები, ეს სნაიპერები ისვრიან. მე ეგეთი შიში, აი ძალიან დიდი ხანი არ გამომიცდია და სახლში მე არ დამავიწყდება. მე სოლოლაკში ვცხოვრობ. და ჩვენს თავზე მიდიოდა ეს ისინი ტყვიები, ისროდნენ. ხან არ ვიცი, საიდან როგორი კომკავშირის ხეივანი რო იქიდან ისროდნენ. და ერთ დილით ესე იგი შუმად გავედი გარე და ეზო გვაქვს წინ და მთელი ეზო მოფენილი იყო იმითი ტყვიებით რა, აი ესე ეყარ. და ჩემი შვილი მაშინ პატარა იყო, გამოვიდა და იმას კრიფავდა, ვაიმე, მიზახდა, ვაიმე. აი ესე იგი საშინელება ხდებოდა რა. მე არ დამავიწყდება ეგ აი ეს მომენტი, როდესაც აი ეს ქვემეხებიდან ისროდნენ, საიდან ისროდნენ და მახსოვს რომ ბავშვებს ვაწვენდი ხოლმე ეს შუა ოთახში იატაკზე და ბები ამყავდა, ჩემი მეუღლის ბებია იყო 100 წლის მიღწეული, აი ესე დავაწვენდი ხოლმე იატაკზე და ვეუბნებოდი არ გაინძრეთ. მთელი ჩვენი სახურავი სულ და ტყვიებით იყო დასერილი. ვაიმე, ღმერთო დაიფარე ყველა მაგისგან, არ ვიცი, მაგ საშინელებისაგან და მაგ უბედურებისაგან, რაც ახლა ჩვენ გამოვიარეთ, მე რო ეს მახსენდება. ძმა-ძმას ესროდა ხალხი ხალხს ერთმანეთს კლავდნენ. არ ვიცი, ეგეთი რამე არ უნდა გამიორდეს არასოდეს რა. ეს არის საშინელება. მე ის მიცვალებულები, 4-5 მიცვალებული, აი ესე ეგდო რამდენიმე დღე. და მე უკვე როდესაც ეს რა ვიცი გამსახურდია რომ წავიდა და მე ეს ყველაფერი დამთავრდა. მეორე დღეს აი ისქნეს ეს მიცვალებულები წაიყვანეს. არ ვიცი, ეს არის არ ვიცი, ეროვნული ტრაგედია იყო რაც მოხდა რა მეთვლი. საშინელი ამბავი იყო. ვაიმე და ის რუსთაველზე მე ხალხი დადიოდა, რომ ენახა რა მოხდა რუსთაველზე. ეს პირველი სკოლა დამწვარი, ეს
რაღაც არ ვიცი ეს ყველაფერი ანგრეული დანგრეული ვაი როგორ მახსენდება ეს ყველაფერი ჩემთვის აი როგორც ადამიანისათვის, როგორც მოქალაქისათვის, როგორც დედისათვის, ყველაზე რთული იყო ის, რომ სადღაცას 90-იან წლების დასაწყისში რას ვხედავდი იმას, რომ ინგრეოდა ყველაფერი, რომ ის, რასაც ვიყავით ჩვენ მიჩვეული, როგორც ცხოვრობდით, ეს ყველაფერი დაიკარგა, ეს არაფერი აღარ იყო და აღმოჩნდა, რომ ხალხი რაღაც უზარმაზარი სიდუხჭირის წინაშე დადგა, რომ ბავშვები, განსაკუთრებით ბევრი ბავშვი ხდებოდა ქუჩაში, რომელიც იდგა ხელგამოწვეული და ესეთი ფენომენი საქართველოში არ იყო ადრე. არ არსებობდა მე არ მახსოვს რომ ვიღაცა როდესმე დამენახა ბავშვი ქუჩაში ხელგამოწვეული. და აი ამან ჩემზე ისეთი რაღაცა ზეგავლენა მოახდინა და დავდიოდი ქუჩა და სულ ფიქრობდი რომ აი რა შეიძლება რომ გავაკეთო რომ აი ამ პრობლემას რაღაცნაირად მოვერიოთ რაღაცნაირად დავძრათ არა და ხა მე სკოლაში მუშაობდი მომწონდა ჩემი საქმე მაგრამ ეს ძალიან მაწუხებდა და სულ ჩემ მეუღლესთან სულ მაგაზე მქონდა საუბარი რომ რა გავაკეთოთ როგორ მოვიქცეთ რანაირად უშველოთ ამ ბავშვებს ხალხო იღუპება აი თაობა იღუპება მთელი რომელიც დგას ქუჩაში ხელგამოწვდილი რომელიც რა ვიცი ახლა რომელსაც ალბათ ნამდვილად ძალიან უჭირს თორე ახლა არც ერთი მშობელი ქუჩაში როგორ გამოუშვებს თავის შვილს ხომართალია და ნუ ძალიან ისეთი გაურკვეველი სიტუაცია იყო და ეს გრძელდებოდა სადღაცას მე ეს ომი დაემთხვა მე ეს რა ვიცი ხედავთ რომ ეს ბავშვები მშივრები არიან რაღაცას გამუდმებით რაღაც გაუგებარ სიტუაციაში მტრიალებ და ჩემთვის იყო ეს ყველაფერი ძალიან გაუგებარი და მე ერთხელ 93 წელია და ну, რაღაცა ჩემი მეგობრები და მე ჩემი და რაღაც აღმოჩნდით ერთად. შევიკრიბეთ, არ ვიცი რა იყო, აღარ მახსოვს, მაგრამ და აი ამაზე სულ საუბრობ და სულ მე ეს მაწუხებს ძალიან შინაგანად და აი მაგას ვეუბნები რომ რა ვქნათ, რა გავაკეთოთ, ხალხო, მოდით რა რამე მოვიფიქროთ. ხო და გადავწყვიტეთ რომ მოდით აი რაც გვაქვს ჩვენ, იმით დავეხმაროთ ამ ბავშვებს. და თქვენ წარმოიდგინეთ რომ ძალიან ბევრი ამყვა ამ საქმეში. ჩემი დის მეგობრები, ჩემი მეგობრები და ჩემი ოჯახი, სადაც მე ვიზრდებოდი, ცხოვრობდა ქაშვეთის ეკლესიის მოპირდაპირე მხარეს, აი ლადო გუდიაშვილის ეზოში. და ფანჯრიდან სულ ჩანდა ბაღის ტერიტორია, ну ეხლა ჩანდა და ეხლა ჩანს და აი ამ ბაღში იკრიფებოდნენ ეს ბავშვები. და ხანდახან რომ მოვდიოდი ხოლმე დედაჩემთან, ბებიაჩემთან, რაღაც უყურებდი და ხედავდი რომ ეს ბავშვები სუტრიალებდნენ და დავიწყე გასვლა ამ ეზოში, ამ ბაღში. და ამ ბავშვებთან რაღაც ურთიერთობა. სულ აი მაინტერესებდა, ვინ იყვნენ, საიდან მოდიოდნენ, რა იყო მიზეზი იმისა, რომ ეს ბავშვები ასე აი უპატრონოდ, ასე ჩამოძენძილები, მშივრები, ну ესთეტიური მხარე მათი იყო, ну ძალიან ცუდი. დავიწყე რაღაცა ურთიერთობა. მე ბებიაჩემს მეუბნებოდი რომ ბებია მეთქი აი ეს ბავშვები ძალიან უჭირდა. მოდი რაღაცა ვაჭამოთ ან რაღაცა და დავიწყეთ ახლა ამოღება იმ ჩვენი რაღაც ტანსაცმლის, რაღაცების, მე ამ ჩემ მეგობრებს დაურეკე. მე ვთხარი ხალხო აი ეგეთი რამე ხდება, ვისაც რა შეგიძლიათ ეგეთ მოიტანოთ და მართლაც იცით ძალიან ბევრი გამომეხმაურა ეს და მაგრამ დაიწყეს მოტანა. ზოგმა ტანსაცმელი მოიტანა, ზოგ საჭმელი მოქონდა. დედაჩემი და ბებიაჩემი გაზის ქურასთან იდგნენ და აი რაღაცას აკეთებდნენ ხომ, საჭმელს უკეთებდნენ. მე რაც შემეძლო სახლიდან მომკვდა, ზოგს რა მოქონდა, ზოგს რა მოქონდა. ну აი რაღაცა ასე და ამას ყველაფერს მე ვაწვდიდით ამ ბავშვებს. აღმოჩნდა რომ ამ ბავშვებს ძალიან ბევრი პრობლემა ჰქონდათ. ზოგი იყო ძალიან სერიოზულად ავად, ზოგი ძალადობის მსხვერპლი იყო და ოჯახიდან იყო გამოქცეული. ზოგს ყავდა მშობელი, რომელიც აიძულებდა მათ ხოვრობას და აიძულებდა იმას, რომ გამოსულიყო და დაეწყო
ასე ვთქვათ, მათხოვრობა და რაღაც აი ამ იქიდან რაღაც სარგებელს ღებულობდა რასაკვირველია ისე მშობელი, რომ ბავშვი იზოლებული იყო, რასაც მშობლობდა სახში მიეტანა. და აი რაღაც ესეთი ინფორმაცია მოდიოდა ჩვენამდე ძალიან ბევრი. ახლა დავიწყეთ, ხო ვისაც მაგალითად ქონდა პრობლემა ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, დავიწყეთ დაკავშირება იმ ექიმებს, ვისაც ჩვენ ვიცნობდით და ხან ყურის ექიმთან მიყვავდა, ხან ყელყურის ექიმთან, ხან რა ვიცი, იმის დამიხედვით ვის რა საჭიროება ქონდა და იმათი მხრიდანაც მოდიოდა, ასე ვთქვათ, სურვილი იმისა, რომ ამ ბავშვებს დახმარებოდნენ. და მოკლედ აი ესე ჩავრთე სულ ყველა ამ საქმეში, ჩემი მეგობრები, ჩემი ოჯახის წევრები და დავიწყეთ ძებნა იმ ადგილისა, სად შეიძლებოდა, ვთქვათ, რაღაცა ისეთი პატარა პუნქტი შეგვექმნა, სადაც ეს ბავშვები, ვთქვათ, რაღაცა გარკვეულ დროს მოვიდოდნენ და გარკვეულ დროს ჩვენც მივიდოდით და რაღაცას დავეხმარებოდით. ასენი ამასობაში არიან ქუჩაში ცხოვრობს სულ ყველა. ზოგი აი მაგალითად აი გუდიაშვილის სახლის ქვემოთ იყო ბოილერი, რომელიდანაც გათბობა მთავრობის სასახლეში მიდიოდა. და აი ამ თბილ ადგილას ეს ბავშვები იყრიდნენ თავს. და პირველად რომ ჩავედი, ეს იყო ენით აუწერელი კოშმარი, რაც იქ ნახე. 6-7 ბიჭი იყო ერთად და უფროსი ეცვა რაღაცა დახეული დუბლონკა, გრძელი და რომ უთხარი რომ აბა ამოდით მეთქი, აბა ამოდით რაღაცა და მოდით, აბა მითხარით რა ხართ, ვინ ხართ და რო გითხრათ რომ წინააღმდეგობა გამიწეს, არა, ამოვიდნენ, მაგრამ ყველაზე საშინელი იყო ის, რომ ეს ყველაზე უფროსი რომ ამოვიდა, აი ესე დუბლონკა ეცვა. ხო და მე ვთხარი, რა გაცვია კაცო, ეს რა არის მეთქი და მეცადე რომ გამეხსნა. და აბსოლუტურად ტიტველი ეს ბავშვი. აი ამ დუბლონკაში გამოწყობილი აბსოლუტურად ტიტველი იქნებოდა მაშინ ვოვა, ერთი ვოვა რა, დათო იქნებოდა, რაღაცას 8 წლის, 9 წლის მეტი. აი მაგასაკის ბავშვები. მოკლედ, ბევრი რო არ გავაგრძელო და რო არ დავიწყო ამის ყველაფრის დეტალურად მოყოლა, გეტყვით რომ კიროვის პარკში და ეხლანდელი ვერის პარკში შახმატის ის რო არის. აი იმის ცოტა ქვემოთ გამოვნახეთ ესეთი ვრცელი ადგილი, სადაც უთხარით ამ ბავშვებს, რომ ჩვენ ყოველ დღე მოვალთ 3-დან 5 საათამდე და ვისაც გინდათ, რომ ჩვენ დახმარება გაგიწიოთ, ან გშიათ, ან ეგებ რამე გჭირდებათ, ან ტანსაცმელი გინდათ, მოდით აქ. თავიდან მოვიდა 2 ბავშვი. აი ეს დათო და ვოვა. ესენი იყვნენ ლიდერები მაგათ. სადღაცას 6 თვის თავზე უკვე 100 ბავშვი ყავდა. და ეს 100 ბავშვი მოდიოდა აქ ყოველ დღე, 15 ვიყავით, 15 ჩვენი მეგობარი ვიყავით, რომლებიც მოვდიოდით, სხდებოდით და ზოგი ესაუბრებოდა, ზოგი ეთამაშებოდა, ზოგი აჭმევდა, ზოგი რაღაც პრობლემას უწყვიტავდა. აი ასე გაგრძელდა 1 წელიწადი. 1 წლის თავზე მივხვდით, რომ რესურსი ჩვენ საკუთარი უკვე აღარ ქონდა. რისი გამოტანაც შეიძლებოდა სახლიდან, ტანსაცმლის, მაშინ კიდევ უფრო ეს 94 წელი და სიტუაცია სულ უფრო და უფრო მძიმდებოდა და ამ ბავშვების მომკითხავი არავინ არ იყო, არა, იმიტომ რომ ყველას თავისთავი გასჭირვები და ყველა მოკლედ ძალიან ცუდ დღეში იყო. ის კი, რაოდენობაც იზრდებოდა ამ ბავშვების და რაც ვარებ ერთმანეთი მოყავდათ. ეუბნებოდნენ რომ აი იქ ეს ხდება და წამოდი. აი ესე მახსოვს გოგოებს ჰქონდათ მუხლებზე აი ესე გადაშლილი რვეულები და წერა-კითხვას ასე ასწავლიდნენ. მოკლედ სადღაცას 100-120 ბავშვი შევაგროვეთ, მაგრამ უკვე ჰქონდა რამოდენიმე პუნქტი. ერთი იყო ვაკის პარკში, ერთი იყო ვერის პარკში და კოლმეურნეობის მოედანს. ხო, მაგრამ უკვე გრძნობდით, რომ აი სხვა გამოსავალი აღარ იყო. ან უნდა გვეთქვა უარი ამაზე ყველაფერზე, ან უნდა რაღაცა მოგვეფიქრებინა. და აი იცით რა არის, სულ ვამბობ, რომ ეთყობა მეთქი, რაღაცა საჭირო საქმეს ვაკეთებდით. და ღმერთმაც გადმოგხედა. აი ასეთ კრიტიკულ სიტუაციაში, მსხედვართ აი ესე
ამ ქაშვეთის ჩემ ბებიის ოჯახში და ეს გოგოები და ვამბობთ რომ აი დღეს რა უნდა ვქნათ, აი რა უნდა გავაკეთოთ ხალხო, აი ეს ერთი წლის თავზე. არაფერი აღარ აქვს, რითი მივდივართ ამ ბავშვებთან, რა უნდა უთხრათ, აი რა ვიცით რომ ყველა მშივრები არიან, აი ყველა. და ზარი ირეკება. ამოვიდა ვიღაცა ახალგაზრდა კაცი და იძახის რომ იცით რომ აი ეხლაც კი რომ მაგონდება ეს ყველა იცით რომ მე ხედავთ რომ თქვენო ამ ბავშვებს ესე უვლითო და აი ეს ფულიო და გუყიდეთო რაც გიდათ ისო და გაიქცა და მე ვთხარი ვინ ძანდებით ან გვარი მითხარით ან სახელი მითხარით ან მადლობა როგორ არა მე მაგას მადლობის გამო არ ვამბობ და გადავხსენით და თქვენ წარმოვიდგინეთ იდო $100 და 94 წელს $100 ეს არის ალბათ ეს არის 1000 ლარი თუ არ რაღაც უზომოდ დიდი ფული არ ვიჯექი და სულ ყველა ზოგი ვტიროდით ზოგი ვიცინოდით აი ყველა სხვადასხვა რეაქცია ქონდა იცით აი ხო და აი ეს $100 ჩვენთვის იყო მილიონი ну მაშინ რასაკუროთ გავიქეცით ეს რაღაცები გავაკეთეთ რაღაცა და წავედით აი ესე გამართულები ისევ ამ ბავშვებთან